დილა მშვიდობისა. ვაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას. დღეს მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ ვაცხობ ახალ კარტოფილს და ყაბახს. ინახეთ. მივეცი 150 გრადუსი, მეტი წამიდავა ზუსტო, არა, 160 გრადუსი და 1 საათი დრო. რატომ ვაცხობ? მაინც და მაინც. რატომ ვაცხობ და არა ვთქვა, არ ვუცავ და აფაზე ახალ კარტოფილს და ყაბახს? ან ხო შეიძლება რომ მოვხარშო და უშოთ, ხო? არა, მე ვამჯობინებ აი ესე გამოცხობას. ახლა რას ნიშნავს? რა უპირატესობა აქვს გამოცხობას? მოხარშვის დროს იკარგება საუკეთესო ვიტამინები. წყალში გადადის პროდუქტიდან გამოდის ეს ვიტამინები და წყალში იკარგება. გარდა ამისა, თერმულად დამუშავების დროს აბსოლუტურად იშლება C ვიტამინი, B ვიტამინი და საერთოდ ზოგადად ყველა ვიტამინი იშლება. აი ასე გამოცხობით კი ნარჩუნდება აი ამ პროდუქტებში არსებული ვიტამინები. ახლა რა ვიტამინებია აქ? კარტოფილია და ყაბახი, ხო? ადამიანის ორგანიზმისთვის აუცილებელია, ну, გარკვეული ელემენტები. შეიძლება ითქვას, ну, მთელი მენდელევის სისტემის ელემენტებია ჩვენს ორგანიზმში, იმისათვის, რომ გულმა იმუშაოს, სისხლის ელექტროლიტები იყოს ნორმალურად, ნორმის ფარგლებში და ასე შემდეგ. ახლა რა ელემენტებია აი ამ პროდუქტში, რასაც მე ვაჩვენებ აი ამ ქურაში? კალციუმი, კალიუმი, მაგნიუმი და ბეჭდვის ვიტამინები. ასევე ყაბახშიც კალციუმი, მაგნიუმი, ну, ძირითადად მაგნიუმი და ალბათ არის ახლა სულ ყველა ელემენტი, არ ვიცი რა ვიტამინები და რა ელემენტებია. მაგრამ მაგნიუმი ეს არის უმნიშვნელოვანესი ელემენტი ადამიანის ორგანიზმისთვის. შეიძლება ითქვას, აი როგორც ადამიანს აქვს სისხლი, ხო? სისხლი, ჰემოგლობინს რო ეძახით, ჰემოგლობინი, წითელი ბურთულები, ხო? ისე მცენარის სისხლი არის ქლოროფილი. და ქლოროფილი რა არის? მაგნიუმი. ამიტომ ჩემო კარგებო, აუცილებლად უნდა მიიღოთ პროდუქტები, აი ეს მწვანე პროდუქტები, ქლოროფილი, იგივე მაგნიუმი, იგივე მცენარის სისხლი, რომელიც ასუფთავებს სიძარღვებს ათეროსკლეროზული ფოლაქებისაგან. სისხლძარღვებს, არტერიებს ასუფთავებს. სამაგიეროდ თქვენ დაზღვეული იქნებით ინფარქტისგან, ინსულტისგან, ნაადრევი დაბერებისგან. სახისკანი გაგიახალგაზრდავდებათ. მოკლედ და კონკრეტულად, მთელი დღის განმავლობაში უნდა მიიღოთ, რაც შეიძლება მეტი ქლოროფილი წვანილის და ბოსტნეულის სახით. როგორც აღნიშნე, ეს არის იგივე მაგნიუმი და ну, შემდეგში მინდა რაღაც ჩავწერო აი ესეთი ვიდეო, რომელიც ესე იგი იმ პროდუქტების დამზადებაზე, რომელიც შეიცავს იოდს. იოდის არანაკლები, არანაკლები კი არა, უმნიშვნელოვანესი ელემენტია ადამიანის ორგანიზმისთვის. იოდის გარეშე წარმოუდგენელია ჯანმრთელობაზე საუბარი საერთოდ. იოდის შესახებ შემდეგ ვიდეოში ჩავწერ ინფორმაციას და მოგაწვდით. ასე რომ ეხლა ველოდები, როდის გამოცხება ეს ჩემი ახალი კარტოფილი, აბაყი და შევხვდებით რამდენიმე წუთში. აწიწინდა ჩემი ქურა და ეს კი იმის ნიშანია, რომ გამოცხა კარტოფილი და ყაბახი. ეხლა მე ამს გამოვიღებ და შემდეგ გაჩვენებთ, რას გავაკეთებ. აი ესე გამოიყურება გამომცხვარი ჩემი ახალი კარტოფილი და ყაბახი.
სულ ცალკე მაქვს გამზადებული ახალი ნიორი, ახალი ხახვი, სალათის ფურცლები და რუკოლა. როგორც ხედავთ, ყურადღება მაქვს გამახვილებული სიმწვანეზე, ქლოროფილზე. აი გამოვიტანე. ეხლა მე ამ ყველაფერს გადავჭრი შუაზე. ისეთნაირად ეხლა ამ ყველაფერს მოვათავსებ აი ამ ჯამში. აი ესე მოვათავსე ჯამში. მოვიტანე ჩემი საყვარელი სუნელები. ეხლა გაგაცნობთ ჩემ საყვარელ სუნელებს. ეს არის შავი პერეცი, რომელსაც ყველა ვარიანტში ვუმატებ ხოლმე სალათებს, იმიტომ რომ არის სასარგებლო ძალიან. ეს არის ჰიმალაის ვარდისფერი მარილი, აუცილებლად ვარდისფერი მარილი და ბუნებრივი ნატურალური უნდა იყოს, აი ესე უნდა ეწეროს ჰიმალაის მარილი. და მესამე ინგრედიენტი ეს არის კვლიავი. ეს არის ამას ეძახიან შავ ზირასაც, დაფქული კვლიავი. შეგიძლიათ შეიძინოთ დიდ სუპერმარკეტებში, როგორიც არის კარფური, გუდვილი. ასეთნაირად ეხლა მე ამას დავუმატებ მარილს გემოვნებით. აი ესე ვაყარი მარილი. შემდეგ კვლიავი. კვლიავი ძალიან ეგზოტიკურ გემოს ანიჭებს საკვებს და ძალიან სასარგებლო. ეს არის უძლიერესი ანტიოქსიდანტი. საერთოდ ყველანაირ ხორციან კერძებს უნდა დაუმატოთ კვლიავი, რომ გაანეიტრალოს ის მავნებლური ტოქსინები, რაც ხორციან გვამურ საკვებში არის ხოლმე. ეხლა შავი პილპილი. შემდეგ ეხლა მე მინდა ამას დავამატო ან სელის ზეთი, ან ზეითუნის ზეთი. ეს თქვენი გემოვნების მიხედვით, რომელიც გინდათ ისე ერჩიეთ. სელის ზეთს უპირატესობას ვანიჭებ, იმიტომ რომ მასში არის ომეგა 3 და ეს სიცარხვებისთვის ძალიან კარგია. და ზეითუნის ზეთშიც არის უამრავი ვიტამინები. მოდით ამჯერად ზეითუნის ზეთს დავამატებ. გადავწყვიტე ორივე ჩავამატო. სელის ზეთი და ზეითუნის ზეთი. ნახევარი კოვზი. ნახევარი კოვზი სელის ზეთი და ნახევარი კოვზი ისა ზეითუნის ზეთი და ნახევარი კოვზი სელის ზეთი. აი ესე. ამას ავურევ.
შემიძლია უკვე ჩავამატო მწვანილი. აცნობიერებთ ხომ როგორი გამდიდრებულია ეს საკვები, როგორი ვიტამინიზირებულია. ყურადღებას ვამახვილებ სარგებლიანობაზე. რამდენად სასარგებლო იქნება ეს საკვები ორგანიზმისთვის, რომ ჩვენი სოვილების შემადგენელი უჯრედები არ დარჩნენ შიერი. შემდეგ სალათის ფურცლები შემიძლია შემოვუწყო. ან და ჯერ ბროკოლს დავადებ, ნახავე. ის აბროკოლი მეთქი. რუკოლა დავადოთ. აი ესე დავაყაროთ პირდაპირ. ამოვურიოთ. მომა შეიძლება კიდე დავამატო ცოტა ზეთი, ზეითუნის ზეთი. და ასევე სელის ზეთიც. ნუ წარმოიდგინეთ, როგორი გამდიდრებული სალათა გამოვიდა. დარწმუნებული ვიყავით, რომ დანაგდება არა მარტო თქვენი შიმშილის რეცეპტორები, არამედ თითოეული უჯრედი თქვენი ორგანიზმის. ეს არის ანტიოქსიდანტი სალათა. ეხლა შემოვუწყოთ აი ეს მწვანე ფოთლები. ესე შეგიძლიათ შუაში ჩაუმატოთ ზეთის ხილი. მოუხდება აი ესე გამოიყურება ჩვენი სალათა, ქლოროფილის სალათა. მადლობთ რომ მიყურეთ, შემოკარგებო, არ დაგეზაროთ და გააკეთეთ ასეთი სალათა, რაც შეიძლება ხშირად, რაც შეიძლება ხშირად აჭამეთ თქვენს ბავშვებს, თქვენ თვითონაც მიირთვით და გაჯამრთელდით, გაჯანსაღდით. ამოიღეთ თქვენი მენიუდან მკვდარი გვამური საკვები. მომავალ შეხვედრამდე გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი სასარგებლო რჩევები. მომავალ შეხვედრამდე.